Sagamom shvitobis. Me Ninutsa Kekelia var uqurep gadatsema dghis tomars. Candidatii statusis miigabidan 4 tvis shemdeg sakartvelos khelisupleba Evrokavshiris kveqnebis elchebisgan kritikul shenishnebs igebs, radgan martvel gunds 9 nabijidan 1-ts ki ar aks shesrulebuli. Samagirot, kartvuli otsneba ukve meoret gvimtkitsebs rusul kanons, romelis miugebelia qvela dasavleli partneristvis. Aratu miugebeli, pirdapir gvaptkhireben rom am kanonit Evrokavshirshi chveni adgili agar ikneba. Ise rogorts rusetis adgili ara tsivilizebul samqaroshi. Ert mkhares aris sakartvelos khelisupleba da ruseti, meore mkhares ki kartveli khalkhi, tavis istoriuli archevanita da dasavleli partnerobit. Romlebit zustat 4 tvis tsin, sakartvelostvis kandidatis statusis miigebas, chventan ertad zeimobda. Da dghes imedgatsroebulia. Vsaubrobt rusul kanonze, sheusrulebel 9 nabijze da khelisuplobis kmendebebze, romelits evropuli integratsiis gzaze qolodghivrat gvazianebs. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმრებთან ერთად სტუდიაში დავიწყებთ საუბარს ნიკუშა ფარულავა ახალი ლევან სამუშია ლელო საქართველოსთვის და ასევე შემოგვიერთდება საქართველოსთვის პარტია საქართველოსთვის წევრი საკრებულოს დეპუტატი გიორგი შარაშიძე. მოგესალმებით. რუსული კანონი და ის განცხადებები რომელიც კეთდება დასავლელი პარტნიორების მხრიდან, განცხადებები რომელიც კეთდება ხელისუფლების მხრიდან და ფაქტობრივად აცდენაშია. ერთმანეთისგან როგორ გვაზიანებს ეს ყველაფერი ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე? დავიწყოთ ნიკა თქვენგან. Მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. როგორ გვაზიანებს? უპირველეს ყოვლისა უნდა გვახსოვდეს ის, რომ ქართულმა უცნებამ აღნიშნული კანონ პროექტის რეინიცირებით ფაქტობრივად მორიგი ბარიერი დაგვიყენა ევროკავშირის სრულფასოვანი წევრობის გზაზე გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების გადასვლისთვის, იმისთვის რომ გავხდეთ კეთილდღეობის ერთობის ნაწილები, რომელიც მოგვიტანს მათ შორის გარანტირებულ უსაფრთხოებას. ჩვენ ხედავთ, ხო, რომ ერთი კვირა არ გაჩერებულა არც ერთი საერთაშორისო პარტნიორი, ოფიციალური თუ არაოფიციალური პირები საქართველოს მეგობრები და არა რომელიმე კონკრეტული პარტიის, რომლებმაც პირდაპირ და მოურიგებლად განაცხადეს, რომ თუ ეს კანონ პროექტი კანონად იქცევა, ხო, შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს მათ შორის კანდიდატის სტატუსის საკითხი, ანუ შესაძლოა დაუბრუნდეთ საწყის ეტაპებს. ამიტომ აქ მნიშვნელოვანი რაც არის ჩემი აზრით, რაც მათ შორის პირველ რიგში ჩვენ და საზოგადოების წევრებმა უნდა გავითვალისწინოთ, არის ის, რომ რეალური ცვლილებების გარეშე, ეს არის უბრალოდ სიმპტომი და რეალური ცვლილებების გარეშე, ანუ ხელისუფლების ცვლილების გარეშე, ჩვენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო ვერ გავხდებით, შესაბამისად ვერ მივიღებთ იმ სიკეთებს, რომელსაც ეს ერთობა გვთავაზობს და თუ ამ ვითარებაში კანდიდატის სტატუსი ვინმესთვის დამაბნეველია და შესაძლოა ფიქრობს, რომ აი ამით ქართული ოცნება გახდა რაღაც პროევროპული ძალა, პირველი ამ კანონპროექტის რეინიცირებამაც ამას ხაზი გადაუსვა და მეორე ჩვენ მაგალითად გვაქვს სერბეთის მაგალითი, რომელმაც 2013 წელს გახსნა გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები, მაგრამ დღემდე წინ ვერ წაიწია, იმიტომ რომ გვაქვს თითქმის იდენტური პრობლემები, რაც მათ შორის იქ. ეს არის სრული უზურპაცია სახელმწიფო ინსტიტუტების და მათ შორის მედიაზე ძალიან დიდი და მაღალი დოზი ზეწოლა. ამიტომ მნიშვნელოვანია ყველა კონსტიტუციური მექანიზმის მეთოდის გამოყენება იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში დადგეს ცვლილებები, ზოგადად ვითარება შეიცვალოს, შემოვიდეს სიახლის ეფექტი და ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მოუტანოს კეთილდღეობა, ბედნიერება ჩვენს მოქალაქეებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კონკრეტული რიცხვები არასდროს არ იტყუება და საზოგადოებისთვის კიდევ უფრო ნათელი რომ იყოს, აი მაგალითისთვის ავიღოთ ხორვატია, რომელიც გახდა იყო უკანასკნელი 2013 წლის გაფართოების დროს, რომელიც გახდა ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი სახელმწიფო, მაგალითად 10 წლის განმავლობაში გაანახევრა უმუშევრობის დონე ხორვატიამ, აიწია ეს ვთქვათ ბედნიერების ინდექსმა, ანუ მიიღო ყველა ის უპირატესობა, რომელსაც ეს ერთობა მას თავაზობდა, ხო? შესაბამისად აქ ძალიან მნიშვნელოვანია იმის, ეს ვთქვათ იმაზე აპელირებაც, მაგალითად ეკონომიკის მოცულობას 16 მილიარდით გაიზარდა, ხო? ანუ ქართული ოცნება მიღმა იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ისტორიული ადგილი არის ევროკავშირი და ჩვენ უნდა დავბრუნდეთ შინ ევროკავშირში, გვართმევს კონკრეტულ ბენეფიტებს, ისეთი როგორიც არის მაგალითად ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ, ბევრი მსგავსი მაგალითის გახსენება შეიძლება. ამიტომ კი მნიშვნელოვანია მხოლოდ ცვლილებებზე კონცენტრირება. ბატონო ლევან, დღეს ვისმენთ არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან და ასევე პოლიტიკოსების მხრიდან, რომ არ შესრულდა 9 ნაბიჯიდან არც ერთი
Națiile obrivare sunt vorba organizației pe ambobenerom, stelopa titkos pasaduri, oimisrom, titkos ragața și asrua heli sub programagram. Is critica romelic mă uismine, da sau le partnii europiscani, el ce pisgan, eurocaușiri se el ce, camur ce o atpirda piri, o trest. Metrul abstuara imazerom, cuen seriozul odaziene bulivar tam xaze, da ahla ucoi rusuli canoni romosat, meure da bruneps heli sub cleba, parlament și de damt, kiceps, kideț, rogos Mă gândesc că trebuie să fie. Mă gândesc că trebuie să fie. Mă gândesc că trebuie să fie. Mă Șașan dava inițiere, ca cartolos, dați-i sacti rusetiscan, ho? Magram, se poți teli nageri, rusului, rusului, heli suplevici, nageri, romovesc, sluncunci, și de istorievci, ce ardu. Ai sari, tavai, romovesc, heli suplevari, rusul, heli suplevari, martul, ruseti, dar am heli supleva, sari, tot araneri, mizani, argacinia, imisata, surul, argacinia, sa cartolos, ihos, eurocap și de ce vrei cu ecana. Sa cartolos, mihos, isek, exiket, ebirat, eurocap și rezgauna mihos, cu ecana, da, ihos. Umuș Europa, ihos, taușat lelo sau urus pensiebze, ho, pensiebi, ihos, atasilari. Susta, da, sa emas muak, sa mușa uat gileb smuak, lelo sau urus, megaproiecte, ze, susta, da, smuak, eurocap și de smuak, im si kete, srați Europa și eros, megaproiecte, bi anak li sportiri, stratum chadzires. Es, ce leba, guaxo, se ti ori sami, odhit li sukan, magram, es, ho, džadžu e, ho, la perim, to chadzires, rom, presa, ham demosul, es, ho, ruset iz dau aleba. Ai, mi-am indat, githrat, magaliti, sa tu snimi. Sachemțipul departamentului, razbeul nebota, homna, sachemțipul departamentului, gău nebota, unda, șenot, dacă argie cu echipa și sudă, lavrovi, da, mi-și uscăba gău nebota, arunda, șenot. Cu aia naști, samușa o adgile, iarare, halki, garbi, stai, țala, Rusetii amerze sau bari, iar aris. Zustat amazie, sau bari, sau rusetii dani martevian, tau idam volom de jahal, nu. Ahal gazdebi garnian, cu ecmida. Hop sau brutro, kiroeli aras, au rebadi, stajile vada, hel pasiu na conde. Da, mate, zara intereset, kina, haut rami, sadam, e. Hop zizgi, raz rusulia, hop. Sa cartuelo, șecea, mahal, nu narcomania. Hoelam carga, tu zici, buși, namaze, conde sau bari, hop. Narcomania, nahet rusetii, narcomania, procente, raris. Rodesat, Sakartvelos, Daic, ucontrolos, Emodineva, Rusevis, Kaisar Datuara, Narkomania, Sakartvelos, Vinmes, Armogidgeniat, Romes, Narkobiznes, Narkopandemia, Romelis, Hovis, Kohanaš, Čueni, Ahalgazdevi, Ecirebia, Armogidgeneli, Ramhteba, Ho, Armogidgeneli, Strizar, Narkotikepsedevs, Ta Rodesat, Hoela, Control de Baeklesia, Susmene, Ho, Gahso, Tavida Bolom de Hoela, Mesar, Fridan, Dac, Mebuli, Sapatriar, Kondo, Čartuli, Hauda, Ho, Gahso, Hoela, Vinmes, Amaze, Ho, Ta Vinmes, Metru și amas rom, ești ar control de băta, haiți să-mi credeți, stau vini la șeba. Programe bie, sa ce rău. Adamien, șuela ce rdeba, scolepci, da, auțile belie, canat leba, rom, narcomanie, am ahmoi, pures, da, și o să hal gazdă și o la paragot. Dar, maxim, am să câte belu, cu ea canada, aici s-a luat, cu ea canada și ubedul e bai fost. Tam, cu ea pridam, pierda, bine, să ne iarie, am să coși. Ibe, dar, am tawari, am tawari. Am tawari, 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 Marcmi vioare, ești hoelaperi, ești hoelaperi, zusta de ce cereba, ești stagnație, ești gatinua, uis atschops, atschops ruseți. Marti vii magali timinda, githrat, ai nu-ți da acuirdit? Camuh maurebam, chisieri, sa idem conda, da debitim, holodam, holod erti, ce-ai interi, sa hepsi vă da rusetizga. Civilizare buni samharu, eurocam și nici cuehnebi, americii și erte buni statebi, gaero, Eurocamșirii, Twiton, scoateți-vă pondebi, romlebi, ce nu e ca nazi, ehmarebian, huela, gueubne baro, amis, ezare, sconi, da, hupa, cuehnis, da, povat, amis, eurocamșirii, saubari, șecerdeba, da, uprum, zime, când scade pe psa, ketebe, ho, olam cargatul. Ești cum, huela, periți, nis, rusul, ma, oțenem, da, rusetma, tu în gonia, ești ariți, zdei, șerame, șerame, povit, povit, da, are, ezare, zmizan, mi-am tu licvedeba, rom, sakartuelom, armii, hos, eurocamșirii, ar fost un pasovan în țevri, eu rucau și ieși. Ești ares mizan mimartuli, că mizan mimartuli, ești pe adevăr, s-a cartolodan, ahal gazdoba, garbis dau mușeuaria, mizan mimartuli, ești rom, s-a cartolodan și narcomanism, pandemia, da, mi-i ținam de garapel să arăt
ხალხი მიზანი მარტივია რომ ხალხი ნაგვის ურნებშია. ახლა გამოვიარე ნაგვის ურნებშია გადაყუდებული ჩვენი პენსიონერები, რომელსაც ღირსეული 1000-ლარიანი პენსია უნდა ქონდეს. არა, ამას არ აკეთებენ, იმას ამას არ გააკეთებენ. მათი თავარი დავალება, ეს დავალება მიღებული კრემლიდან, რომ საქართველოს გზები მაქსიმალურად გადაიჭრეს დასავლეთთან და ევროპასთან მიმართებაში. ამას აკეთებენ, შარშან არ გაუვიდათ, წელს ცდილობდნენ რომ გაუვიდეს და ბოლოს და დავასრულებ. 37 წლის ამ შემთხვევაში, აი ხედავთ 37 წელს, რომელიც ხო წაგვიკითხავს არა, როდესაც წერლებს მსახიობებს ერთმანეს აპირისპირებენ, გამოყავთ, აი მახსენდება, როდესაც კითხულობდი და ყველამ ვიცით 37 წელს წერალთა კავშირში, როდესაც ამხანაგურ სასამართლოებს აწყობდნენ და მკუხარეთაში რო იმართებოდა და ამ დროს თვითონ ტაშვერც ყვეთდნენ, იმიტომ რომ არ ეგონოს ვინმეს რომ ისა რა ქვია რამე დავაკელიო და ამას აკეთებდნენ და ერთმანეთს საკუთარ თანამეგობრებს, მეგობრებს, საკუთარ კოლეგებს წირავდნენ. დღეს რაც ხედავთ ხალხო, დღეს რაც ხედავთ, კულტივირება დღეს კულტივირება ხდება. გამოვა მსახიობი, უპირისპირებენ მსახიობს, ვისთვის თავისუფალი აზრის და დაფიქსირებისათვის. გამოვა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და პირდაპირ მიუსვენენ ამ ადამიანებს, ხო? წარმოუდგენელ დაპირისპირება ხდება, ბჭო, ფეხბურთში ერი გაერთიანდა საერთოდ, ნახეთ, და იქაც კი მოახერხეს, რომ მაქსიმალურად განხეთქილება შეედანა და კალაძემ ქოჩორაშვილზე საამაყო ქართულ ბიჭზე, რომელმაც, ნუ არ ვიცი, ბევრი არ იცნობდა, ვინც ჩემსავი დაუშვა და ბევრი ვინც არ არის ფეხბურთის უშუალო გულშემატკივარი, ახლა გაიცნო. ადამიანმა თავისი პოზიცია დააფიქსირა, პატარა ანგელოზის სურათი გამოფინა ევროკავშირის დროში და ნაციაო გასაგებია, რომ ეს არის ხელისუფლების პროპაგანდა, ერთი პარტიული ხელისუფლების არა, ეს არის რუსეთის, რომლებსაც ესენი ატარებენ. კი ბატონო, და მეორე მხრივ ჩვენ ნიკა ვისმეთ ხელისუფლების მხრიდან ამ ხნის მანძილზე, რომ ადამიანებს, რომლებიც ერთიანდებიან ამ კანონის წინააღმდეგ, არ აქვთ სწორი არგუმენტები და არგუმენტები საფუძვლიანი, რატომ არის ეს კანონი რუსული და რატომ უწოდებენ ასე, და პარლამენტში თუ გახსოვთ, პარლამენტის თავმჯდომარემ პირველ დღესვე თქვა, რომ ინც რუსულ კანონს ახსენებს, მიკროფონს გამოვურთაო. აი ხელისუფლების პროპაგანდა და საზოგადოება, რომელიც გაერთიანებულია ახლა ამ კანონის წინააღმდეგ. ხო, დავიწყოთ იმით, ძალიან მოკლედ, რატომ არის ეს კანონი რუსული ამ დღეების განმავლობაში. ჩემი აზრით, ძალიან ბევრმა კომპეტენტურმა იურისტმა და არა მარტო ახსნა ეს ყველაფერი და არ არის საჭირო იყო იურისტი. როდესაც აი როგორ ვითარებაში ვართ, იცით, ამერიკელებზე კარგად იციან რა არის ამერიკული კანონი, ევროპელებზე კარგად იციან რომელი არის ევროპული კანონი, ფრანგებზე კარგად იციან რომელი არის ფრანგული კანონი. ხო, წარმოუდგენელი პარანორმალური ვითარება, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალურ პირებს ცეკას ყოფილი ინსტრუქტორი უხსნის, როგორი უნდა იყოს გამჭვირვალობა და როგორი საკანონმდებლო ნორმები უნდა გავატაროთ ამასთან დაკავშირებით. როდესაც მაგალითად ევროკავშირის ოფიციალურ პირებს, ევროპარლამენტარებს, რა იკონის ყოფილი მდივანი უპირისპირდება და ეუბნება, რომ ხო, უხსნის რა არის რეალური და ნამდვილი ევროპული, ანუ ქართული ღირებულებები, ხო, ანუ ადამიანები, რომლებიც არასდროს არ იდგნენ თავისუფლების მხარეს. ეს კანონი რუსული არის იმიტომ, რომ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, მაგალითისთვის ფრანგულ კანონში პირდაპირ არის იდენტიფიცირებული, ვის წინააღმდეგ არის ეს ყველაფერი მიმართული. აქ მსგავს ჩანაწერს ვერ ხედავთ. მაგალითისთვის ფრანგულში არის რუსეთი, ჩინეთი, ირანი. აქ ხედავთ, რომ არის მედიების, არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ, რომლებიც არიან ამ ქვეყანაში ერთი უბრალო მოქალაქის პირველი მაშველი რგოლი, ესე ვთქვათ, როდესაც მათ წინააღმდეგ სისტემა მოქმედებს, ხო? მაგალითისთვის ასევე გვაქვს კიდევ ასეთი მაგალითი, როდესაც ფრანგულ კანონში და მათ შორის ევროკავშირის დირექტივაში პირდაპირ არის გაწერილი, რომ ეს კანონი და ეს შეზღუდვები ცელდება ევროკავშირის ქვეყნების მიერ გაცემულ ფინანსურ დახმარებაზე. აქ ხედავთ ყველაფერს საპირისპიროს, ხო, როდესაც ევროკავშირის წარმომადგენლები გამოდიან და ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლოა შეიზღუდოს ეს დახმარება, მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ფერმერებისთვის, რომელთა ჯგუფებმაც უკვე გააკეთეს განცხადება, რომ მათთვის აქ ოპერირება და ცხოვრება შესაძლებელია შეუძლებელი გახდეს. ამიტომ ჩემი აზრით, ამ პროპაგანდისტულ ომში, ამ საინფორმაციო ომში ქართული უცხოება მარცხდება და ეს მათ შორის იმ პანიკით არის გამოწვეული, რომელსაც ჩვენ ხედავთ, ხო, ქუჩებში, როგორ დარბიან და თავს ესხვიან ახალგაზრდა აქტივისტებს, უბრალოდ იმისთვის, რომ ჩართულები არიან მაგალითად ბანერების მოხსნაში, რისი უფლებაც მათ გააჩნიათ, ხო? ეს არის ერთ-ერთი ფორმა საკუთარი პოზიციის დაფიქსირების. აქ მნიშვნელოვანი არის მთავარი, რას გვთავაზობს ქართული უცხოება. ქართული უცხოება გვთავაზობს იმას, რომ გავხდეთ ევროკავშირის რუფასოვანი წევრები და მაგალითად განახევდეს უმუშევრობა, გასამაგდეს შემოსავალი, გაურმაგდეს იმპორტ-ექსპორტი, თუ ისევ დავრჩეთ ერთგვარი სერბეთის რუსული მოდელი.
modeli, romulzeț ma adresa ASV, Freedom House ma gaaketa kulevada, gvaçuena sakutar dasqonashi is rom sakartvelo nilnela uakhlovdeba nakhirot konsolidirebuli autoritarizmis kveqnebs, saats aravis upleba araris datsuli. Amitom ro gavagzelot es khazi rom khelisupleba isev natsebat da kotsebat khobs qvelas. Kho, es aris materialoba, realoba sadats mat surt rom ubraud lurji da tsiteli iqos qvelaperi, realoba sadats mat surt rom ai miarliqeba akrulema iaron qvelam, tumsa ჩვენ ვხედავთ ეს ყველაფერი იგრძნობა რომ ეს პროტესტი ეს აზრი საკუთარი აზრის დაფიქსირება რუსული კანონის საქართველოს ევროპული მომავლის მიმართ კიდევ უფრო ღუიდება კიდევ უფრო მეტისფერო მოიცვა და სწორედ ეს ყველაფერი არის თავარი დამაბრკოლებელი და შემაშინებელი ეფექტი რეჟიმისთვის რომელიც არის არადემოკრატიული და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ ვხედავთ განცხადებებს ისეთი ადამიანებისგან რომლებიც აქამდე არ გამოდიოდნენ ხო პოლიტიკურ ასპარეზზე ამიტომ აქ ჩვენი როლი უნდა იყოს შემდეგი ამ ადამიანებთან მაქსიმალური კოორდინაცია იმიტომ რომ ცვლილება არასდროს არ მომხდარა ზემოდან ქვემოთ ეს ყველაფერი მოდის ყოვთის ხალხიდან ქვევიდან ზევით მაქსიმალური კოორდინაცია მათთან მაქსიმალური საუბარი ყველასთან აბსოლუტურად ყველასთან მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა ვინაიდან იმაში თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს მომავალი იმაში რომ საქართველოს მომავალი არის ევროკავშირში არ არსებობს დაყოფილი საზოგადოება ამ აზრს ვერ გახლეჩს ვერც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ვერც ერთი პოლიტიკური პარტია არსებობს შეთანხმება იმაზე რომ საქართველოს მოქალაქეების 90% სურს იხილოს საკუთარი მომავალი უსაფრთხო გარანტირებული უსაფრთხოების გარანტირებული კეთილდღეობის და ბედნიერების ერთობაში ამიტომ აქ უბრალოდ ვერც ერთი მსგავსი საინფორმაციო ომი საინფორმაციო ხრიკი პროპაგანდისტული ზანული ვერ იმუშავებს ამის ეშინიათ და მთავარი სწორება რა თქმა უნდა ერთ-ერთი უნდა იყოს არჩევნებზე საზოგადოებას საზოგადოებას აქვს ჩემი აზრით ყველაზე მთავარი იარაღი ეს არის უარი უარის ძალა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თუ რამე თუ სადმე რამე ცვლება მომხდარა და სადმე პოზიტიური რეალური ცვლილებები განხორციელებულა ეს იყო პირველ რიგში საზოგადოების უარი მართლოს და ამის გარშემო უნდა მოხდეს კონსოლიდირება და შემდეგ პოზიტიური ცვლილებებისკენ იმისკენ რომ სიახლის ეფექტი უნდა დაინერგოს და ამაზე აქტიური მუშაობა მიმდინარეობს თუმცა ის ფაქტია რომ ერთხელ მოისმინა ხელის უფლებამ უარი მოუწია ამ კანონის უკანწაღება მაგრამ მაინც ჯიუტაც ცდილობს იცით რატომ აი ძალიან მოკლედ რომ გავცი ამას პასუხი ეგ არის რეალური სიმპტომი ჩვენ როცა ვსაუბრობთ კანონ პროექტის კანონად ქცევაზე ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ამით ხელისუფლების ბუნება რუსული ბუნება არ იცვლება და ზოგადად ნებისმიერი მართლის როგორც ადამიანის ბუნებას რა განსაზღვრავს მისი რაობას რა განსაზღვრავს ხო ეს არის მისი რიტორიკა და გადადგმული ნაბიჯები ქმედებები ერთი მსხვილი რიტორიკა ერთ-ერთში მოდის კრემლის ოფიციალური წარმომადგენლის პესკოვის რიტორიკასთან და მეორე მსხვილი ქმედებები აბსოლუტურ წინააღმდეგობაში არის დასავლეთისა და იმისა თუ რა სურთ ქართულ საზოგადოებას. ამიტომ ამით მათი ბუნება და რაობა ვერ შეიცვლება და ეს საუბრები იმაზე რომ შესაძლებელია რამე გამოსწორდეს მათთან დაკავშირებით. ეს არის უბრალოდ ილუზორულ სამყაროს შესვლა და პროცესების იმიტაცია. კი. ამიტომ ადამიანები ამბობენ რომ ერთადერთი გამოსავალი არის ის რომ გაერთიანდეს საზოგადოება და თქვან ყველაფერი რუსულის წინააღმდეგ არა. ბატონო ლევან რაღაც კარდი გაქვთ გახსნილი და მგონი. კი, გვერდზე ვნახე ახლა დარჩიაშვილის პასუხი. ევროპას, მე მგონი ევროკავშირის ელჩსაუბრო და ევროკავშირზე რომ ევროინტეგრაციასთან დაკავშირება არასწორი მიდგომაო ამ რუსულის კანონ პროექტის. ბიჭო, თელი მსოფლიო გეუბნება რომ ამით შენი ქვეყანა ზარალდება. წარმოიდგინე. კი ბატონო, დღეს ამერიკის მხრიდანაც და ევროკავშირის ელჩმაც ევროპამ თქვა რომ დაგაზარალებს. დაგაზარალებს, ხო, ეს უნდა თამათ. უბრალოდ საუბრობენ სიტყვის მასალად რომ არასწორიო. ახლა მიდიან და იქ თუწესებენ თამაშის წესებს. აი წარმოიდგინეთ, ახლა საქართველოს ნაკრები რო გავიდა, ან რომელიღაცა ქვეყნის ნაკრებმა დიდ ევროპულ ფორუმზე თავის წესებით, ჩემი წესებით მათამაშეო რო უთხრას. დაახლოებით ესეთია. მაგრამ ახლა ხო იციან. არა, პროპაგანდა არის საზოგადოება კარგად ხდება. დასავლური ინტერესები აქვს ხელისუფლებას, მაგრამ ეს არნიშნავს მონობას. ეს გზავნილებია, რასაც აკეთებს ქართული ოცნება. ამაზეა საუბარი. ეს არის ქართული ოცნება, რასაც აკეთებს. პროპაგანდა რომელიც აქვს. აი ეს პროპაგანდაც აღარ ჭრის უკვე და პირდაპირ გეუბნებით, რატომ აღარ ჭრის გეტყვით. აი ახლა ეს ადამიანები ერთი წლის წინ, როდესაც ქართულმა ხალხმა უკან წააგებია ეს კანონ პროექტი, რომელიც ისევ შემოიტანეს, დადგნენ მიკროფონებთან, თქვენ კოლეგებთან, ბოდიშებს იხდიდნენ და საუბრობდნენ, რომ ამას მე ჯერ არ გავიმეორებ. პირობას დებდნენ. პირობას დებდნენ. იგივე მამკამდე პოლიტიკაში ადამიანი რო სიტყვას გატეხს, წარმოიდგინეთ, რომელიცაც ხალხის ხარდაჭერა ჭირდება. და ზოგადად ქართველი კაცი რო სიტყვას გატეხ, საჯაროდ გამოდიხარ და მე ქვეყნის სახეთ რო ესენი წარმოჩინდებიან. რა შტაბეჭდილება აქვს ჩვენ დასავლურ მეგობრებს და ევროპელებს მითხარით ამის შემდეგ ზოგადად. ხო რა უნდა შე ადამიანები რომლებიც ბუნებით გადამგდებები არიან და ნახეთ რა არის რუსული ბუნება, გადამგდები. ხო ნათქვამია რა, არაზუს არ უნდა ენდო რუსის სიტყვასო.
Amazia, zustat, natu am iar mis Helmoțel, scășecul lui Bazia, razus arun. Zustat, ai am pune pe sata mea nebiarie, neseni. It quest, cada actes, ram de germuhta, cada acte, pa polo, otri cu tine zgalma lubași. Ram de is roa, jankes, vitom deputate bida, proporțiul sistema zegat a spus andaca și revit. Șar Michel is documentat andaca și revit, cada acte, pa muhta. Ahla, cada acte, pa muhta, sluia, ce ni se cartulos mokala kebis. Europa, uneva da, guixnis rom. Amit megobrebo. Where we give it, keep it near. Ești în EU, ne bahăm din arat, zic, am o distă Europa, am arătat, este Europa, este canonul de Europa, de Europa, are, sunt mediții, uke te sato. Am azi medii, ha, uki proba, rașei zile baihos. Ai am azi medii, rașei zile baihos. Magram, rasa că te beniți, unda tro, cererti, es rusul interesi gatarum. Halkis, irda, pir, ca ce rubazi, are sau bro. Am azi, e sau bro. Ra, sala pa. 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 Ra, Regimul sunt scorpio. Sina care este sublimat izros. Informația este sa martor. Luar ar se bolbi. Sina are sa martor pe organizația biroului nostru mușaubel. Mega tu dai cargat de nivel. Sina care este sublimat izros. Sa sa martor. Luar i-o dar luar ar se bolbi. Da cargat pe cine. Da es pirata ce am zis mac rogor sa advocat. Cam o stili. Scans coi din arat zis gan omelis procuratura sa mega brupta mașin. Te spolam cargat zis ce mac colegit ma. Sina care este sublimat izros. Sina care este sublimat izros. Halchi mi dio da halgaz da iurist asociațiaș. Să cartulul să halgaz de urisă asociație. Sva are să amtoară bo organizație. Rost să cutare uplebe bidaie tsuat. N-a hed randenia care să amtoară bo organizație. N-a țarmoie bi adameni supleba de urisă să amartoare și sacoie bi. Randenia adameni supleba ac dațului. Tundat, am heli suplebis, da, țina heli suplebis, rost. Es homec argatuiți, radar ogur htebota. Da, marti vieha, narcomani s-a gândit să o protit. Simptomul iar are. Narcot este amuihes. Parlamentare, am și întrebat și sau al de bulon, arco și emoții mai bisca. Rator, am e problema, hoara ca patul nu coțedu. Hoar, dame goprit, am bolul drus, gansa cu trebit, da, am e problema, hoar, am zis, am o heba, rogur și izle buta, ho, dar rogur și ele, mere, schvas mod ho, pasuhi, canum de bilma, sa canum de blu inițiative ce huide, mere și am de mițe hma, sa canum de blu, ați ți-a lui. Da, ce? Adam e nubis discret, ați istuis, și rad gama. Da, ma ca slaba, rogur, istuis, ore de sau al de bulo, bani, arcotest. Da, ma ca slaba, rogur, istuis, ihe nem suga dat, merg și eu la paracot, lelu la paracot, rogur, am și întrebat și. Narcom, om, mare blebiare, n-au întrebat, tava de bule pe aria. Tamati dași de arșe ileva. Heli suple bar, istui si hene, samat. Dar istui si ușef, si heși. Ușef, irdabi sa arce unul, hmm, ze sa nadirot. Hovici, tromisi, ojahi, ce vreau, mere, darbia, na, damia nebiro, rogorbe, hmamo goci, tro, ce nișul liga, mu mihuan, da, și eu irden, da, tu hmai smog în romenci, na sa arce unul. Da, un dobelib, zola, sa ce rog, arco, cam sa hebleb, tam. Vin mi ama sa keteps, arabi nama sa raketeps. Vin mi sa ubros, ro pensionul, pensia una gaizar, do. Ce nama sa ubros, ro atasi la una condes, pensia. Vin mi ama sa ubros, ara, ara, interesant, vin doro, rusul martor, lobi, stili, al calcaze arien. Arto ora sa ta sa mușa uad, da carbulat gazeta, sa mușa uad, vile bi sa hmdina ze arabi nar sa ubros, sa tot. Ars, mega proiecte pe sau brus, arabi, sau tot, ara interesant. Tavaria, amatuz rusului ceau, bimitor, rusul ceau și tu subtați al șeușe. Ceau, bis bine drept, ic, verga cer de bine. Da, e subtați ali, sa catolos mu calakeba. Am rusul ceau și unda șeușe, de tхela sa muda. Gheorghi Șarașice, partia sa catolos tu ești șemă guert, da, studia și mă găsau mă bit, pat, Gheorghi, ce sau proptit rusul canoze, romlis mi-a rebasat sa ahla, a se da jine bit stilops, heli suprabă, da, improteste, romlis aris sa zogadoe pașit, kveni poziția, da, azri rogoria, rad o misă meoret rusul canoni, da, rugur da, azia nepse se europul interese pe sam. Mă găsau mă bit, kide vertical, colegi, sunt apurăvos, mă dubă, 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 კონკრეტული ნაბიჯები და გამოსავლის კონკრეტული შე ასე ვთქვათ ალტერნატივები გვაქვს შეთავაზებული საქართველოს პარლამენტისთვის და იმ პირობებში როდესაც სახელისუფლებო მედია სამწუხაროდ არანაირად არაშუქებს ამ ჩვენ ინიციატივებს და გასაგებია რატომ აკეთებს ამას იმიტომ რომ ის არ ჯდება მის ნარატივში ყველას დაუმტკიცოს რომ თითქოს ოპოზიციაში არავინ არ არის ისეთი ვისაც შეცდებს უნარი შინაარსობრივ განხილვებში შევიდეს და მართლაც ღირსეული ალტერნატივა შესთავაზოს ოცნება
ხომ ამ პირობებში იმედი მაქვს რომ თქვენი არქი საშუალებით მაინც მოგვეცემა ამ ორივე ალტერნატივაზე თუნდაც ძალიან მოკლედ საუბრის საშუალება. იგი პირველი ეს არის ეს უკვე პარლამენტარ თეო ნაკობარდიასთან ერთად ჩვენი გუნდის მიერ დაინიცირებული კანონი ოკუპანტის სახელმწიფოს რუსეთის გავლენისგან დაცვის შესახებ რომელიც პირდაპირ ითვალისწინებს არამხოლოდ გამჭვირვალობას არამედ პირდაპირ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობასაც კი თუ უცხო ქვეყანა ამ შემთხვევაში ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი შეეცდება რაიმე ტიპის უარყოფითი გავლენის მოხდენა საქართველოში ეს ერთი და მეორე სულ ბოლო ჩვენი ინიციატივა ეს გახლავთ უკვე გამჭვირვალობის ასე ვთქვათ თემის მოგვარების და შედარებით უფრო ასე ვთქვათ მშვიდობიანი მოდი გადაწყვეტის ასე ვთქვათ გზა რადგან ჩვენ უნდა გვუთხრათ ჩვენს მაყურებელს რომ გამჭვირვალობის საწინააღმდეგო ჩვენს გუნდს არაფერი არ აქვს ხო და ხა ოცნება ეს თავიდან ბოლომდე ეს არის ოცნების მიერ აგებული პროპაგანდა რომ თითქოს ვინმე არის ამის წინააღმდეგი ან თითქოს თუნდაც თვითონ ოცნება ცდილობს გამჭვირვალობის გამო გააკეთოს ეს ყველაფერი ჯერ ყველაფერსო თავი დავანებოთ რომელი ოცნება ცდილობს რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ჩაკეტილი და გამჭვირვალე ორგანიზაცია რომელიც კი როდესმე ყოფილა ხო რომელიც მაგალითად იგივე ჩვენ ინიციატივასაც არ დაეთახმა როდესაც ჩვენ დეკლარაციებთან დაკავშირებით ქონდა ძალიან ჯანსაღი ინიციატივა მოგხსენებათ დღეს გამდიდრებული ძალიან საეჭვო ვითარებაში გამდიდრებული ჩინოვნიკები რას აკეთებენ როგორ ახერხებენ გადამალონ საკუთარი ქონება ოჯახის წევრებზე აფორმებენ ხო დედმამიშვილებზე მშობლებზე და ასე შემდეგ და ქონდა ძალიან კარგი ინიციატივა რომ გაფართოვებულიყო პირთა წრე რომლებიც ასევე იქნებოდნენ ვალდებული ქონებრივი დეკლარაციების შევსების მაგრამ რა თქმა უნდა ამ ინიციატივას ოცნება არ დაეთახმა და ხა ცოტა სასაცილო და ღიმილის მომგვრელია სამწუხაროდ სატირალი რომ არ იყოს რომ ეს ოცნება გვესაუბრება დღეს გამჭვირვალობის მიზნით თითქოს ამ კანონ პროექტის მიღებაზე რომელიც რა თქმა უნდა იქნება დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და ეს ხელისუფლება გვეუბნება რომ ეს კანონი მხოლოდ გამჭვირვალობას ემსახურება მაშინ როდესაც მთელი ცივილიზებული სამყარო დასავლელი პარტნიორები ამბობენ იმას რომ ჩვენ ამით ვეღარ ამ კანონით ვეღარ შევავალთ ევროკავშირში განცხადებები რომელიც გაკეთდა დღეს მოვისმინოთ თუ შეიძლება და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებები რომლებმაც შეაჯამეს რა გააკეთა 4 თვის მანძილზე ხელისუფლებამ იმისთვის რომ ჩვენ დავახლოვებოდით ევროკავშირს ყველაფერი რუსულია ეს კანონი არის მთლიანად რუსული ამას ამბობთ არა მარტო ჩვენ ამას ამბობს ევროკავშირი სწორედ ევროპარლამენტარების ერთ-ერთი უმკაცრესი განცხადება ამას ამბობდა რომ თუ კი ამ კანონს მივიღებთ მეტი რა თქვას ევროკავშირმა თუ კი ამ კანონს მივიღებთ შესაძლოა საწყის პოზიციებს დაუბრუნდეთ ეს ნიშნავს შესაძლოა ჩამოგვერთვა სტატუსი რა თქმა უნდა არც მე არც თქვენ ეს არ გვინდა დიდი იმედი მაქვს რომ ეს არ უნდა ხელისუფლებასაც მაგრამ რატომ მიდის ამ მოჯადოებულ გზაზე და საით მიდის რომელი გაერთიანებისკენ მე არ ვიცი ეს არის კანონი რომელიც თავისი შინაარსი პათოსი არის კრემლის მიერ მიღებული 2012 წელს კანონის ანალოგი და ეს არის კანონი რომელიც ევროკავშირს ბევრჯერ უთქვამს რომ ასეთი კანონების ყველა ქვეყნები შეუძლებელია რომ იყოს ევროკავშირის წევრი. ისინი ძალიან ნათლად ამბობენ ამ დღეებშიც რომ ეს პრაქტიკულად ვიკეტავს გზას ევროკავშირისკენ და ისედაც ეს არის კანონი რომელიც ლახავს ძალიან ბევრ ფუნდამენტურ უფლებას და თავისუფლებას და თავის დროზე სასამართლოებსაც ბევრი უმჯელიათ ევროპაში. ამიტომ სულად ნათელია ანაბანა არაფერი დამალული აქ არა ამ კანონის მიღების შემთხვევაში სამწუხაროდ საქართველოს ევროინტეგრაციის გზა ჩაიხერგება და უბრალოდ შეუძლებელი იქნება წინ წასვლა შეუძლებელი იქნება მოლაპარაკებების გახსნა. ჩვენ გვხედავთ ძალიან კაცხ და ძალიან მძაფრ რეაქციას ჩვენი ევროპელი და დასავლელი პარტნიორების მხრიდან ამ კანონის დაყენება და ამ კანონზე კიდევ საუბარი მნიშვნელოვან ზიანს აყენებს საქართველოს ევროპულ და ასევე ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. თუ მოხდება ამ კანონის კიდევ ლობირება საქართველოს ხელისუფლების მიერ, ეს ძალიან დიდ საფრთხეს შეუქმნის საქართველოს ევროპულ მომავალს. თუნდაც არჩევნების წელში შეგვიძლია იგივე ვთქვათ, რომ თუ კი ასეთი კანონი იქნება მიღებული, რომელიც მათ შორის სადამკვირვებლო ორგანიზაციების წინააღმდეგაც იქნება მიმართული, ჩვენ გაგვიჭირდება ვისაუბროთ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებზე, იმიტომ რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები მათ შორის სადამკვირვებლო ორგანიზაციების თავისუფლად და შეუფერხებლად ფუნქციონირებასაც გულისხმობს და ზოგადად ეს კანონი რომ ძალიან ცუდია საქართველოს დემოკრატიისთვის და ევროინტეგრაციისთვის, ამაზე საუბარი ალბათ აღარც არის საჭირო, გასულ წელს ამას ძალიან ბევრ კითხვას პასუხი გაეცა როგორც საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, ასევე საქართველოს მოქალაქეების მხრიდან და წელსაც ნახეთ იგივე ასე ვთქვათ განმარტებებით. ეს კანონი არის ამ კანონის მიზანი თავისი არსით არის მორალური განადგურება და ფიზიკური
ეროვნული განათლება თავისუფალი ხმის და საზოგადოების წევრების და ორგანიზაციების, რომლებიც აგერ ამ ნიშნულობის დოკუმენტებზე მუშაობენ, ბევრ სხვა ადამიანს იცავენ, მათ ინტერესებს იცავენ და განსაკუთრებით იცავენ ადამიანებს ხელისუფლების მხრიდან მომდინარე ბოროტებისგან და უფლებების დარღვევისგან და შესაბამისად შედეგად აღარ იარსებებს სამოქალაქო საზოგადოება თავისუფალი მედია საქართველოში, თუკი ეს კანონპროექტი იქნება. იბატონი, 2012 წელს რუსეთში მიღებული ანალოგი ამ კანონის ახსენეს და ნიკა, თქვენთან გადმოვა რუსული კანონი, რომელიც თავიდან შეიქმნა რუსეთში სწორედ გამჭვირვალობის მიზნით, მოტივით და ამ განცხადებებს აკეთებდნენ და პუტინის განცხადება ვნახეთ არქივში, რომ არავის არაფერს არ ვთხოვთ და არ ვავალდებულებთ, უბრალოდ გამჭვირვალე უნდა იყოს, ყველა თანხი შემოდინებოდა და შემდეგ ორჯერ შეიცვალა ეს კანონი და ბოლოს მიიღო ის რუსეთმა, რაც მიიღო, თუკი რაიმე თავისუფალი ხმა ან აზრი არსებობს და ამ ქვეყანაში, ისიც კი გაქრა და რესპონდენტები ყავდა ჩვენ სხვადასხვა პროფესიის, იურისტები, ჟურნალისტები, სხვადასხვა პროფესიის, რომლებიც აგენტებად არიან გამოცხადებულები და უბრალოდ ვერ ჩადიან იმ ქვეყანაში. თავის პროფესიულ საქმიანობას ვერ განახორციელებენ და იმიტომ. ხო, პირველ რიგში ჩვენ გამჭვირვალობაზე ვსაუბრობთ, რომ თითქოს ქართული უცნობი არის გამჭვირვალობის წინააღმდეგი და ოპოზიცია მომხრე და ასე შემდეგ. რაც უნდა გვახსოვდეს, ეს არის ის, რომ არასამთავრობო სექტორის აბსოლუტურად ყველა მიღებული უცხოური დაფინანსება, უცხოური მხარდაჭერა ისეაც გამჭვირვალე ალია მის შევსების ვალდებულება აქვს თქვათ პირდაპირ საკანონმდებლო დონეზე და მეორე ფაქტორი აქ რაც არის ასევე ხელისუფლებას აქვს პირდაპირი წვდომა იმიტომ რომ ყველა გრანტიდან აბსოლუტურად თითოეული თეთრიდან მათ არასამთავრობო ორგანიზაციებს საშემოსავლო ეჭრება შესაბამისად ხელისუფლებამ ზუსტად იცის რამდენი თანხა შემოდის სად მიედინება რა პროექტებს ხმარდება და ასე შემდეგ მეტიც მეცაც გეტყვით მაგალითად პარლამენტის ვებგვერდი თავად USAID-ის ფონდის მიერ არის დაფინანსებული და სწორედ ამ თანხით ოპერირებს და დღეს ამ პარლამენტის თავმჯდომარე ბრძვის რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს იქიდან წამოსული თანხების გამო. რუსეთის კანონს რაც შეეხება 2012 წელს ზუსტად იდენტური იყო პათოსი და შინაარსი ჩანაწერი რომ თითქოს ფიზიკურ პირებზე ეს კანონი არ გავრცელდებოდა, თუმცა დღეს რუსეთში გვაქვს შემდეგი რეალობა. პირველი მაგალითისთვის 2022 წელს მუსიკოსი მაკარევიჩი გახდა პირველი ეს ვთქვათ უცხოელი აგენტის სტატუსი მიიღო იმის გამო რომ უბრალოდ მან ინტერვიუ მისცა საერთაშორისო მედიას. აქ არ იყო საერთოდ საუბარი დაფინანსებაზე ისე იმ კანონის საფუძველზე რომელიც 2012 წელს მიიღეს და შემდეგ ეტაპობრივად მოდერნიზდა. ჩვენ ყავს მაგალითად პოლიტიკური პატიმარი კარამურზა რომელიც ერთ-ერთი მუხლით მათ შორის არის ის რომ ის თითქოს თანამშრომლობდა არასასურველ საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ანუ ბუნებაში არარსებული ბრალდებების, ბუნებაში არარსებული დანაშაულების გამო რუსეთში ადამიანები ან საპატიმროში არიან, ან მოკლულები, ან დევნილები, ხო? ანუ ეს არის რეალობა, რომელშიც გვაბრუნებს ერთი მსხვილი ხელისუფლება აღნიშნული კანონპროექტის ხელახლა რეინიცირება და შემდეგ ეს კანონპროექტი კანონად იქცა და მეორე მხრივ გვაქვს რეალობა, როდესაც მთელი დასავლეთი გამოდის და გვეუბნება მე თქვენ გთავაზობთ კეთილდღეობას, გარანტირებულ უსაფრთხოებას, ბედნიერებას, ოღონდ მოდი დავიცვათ თამაში საერთო შეთანხმებული წესები, სადაც მე ჩემს პარტნიორს ან თქვენ საქართველოს გიყურებთ როგორც თანასწორს და ვითვალისწინებთ თქვენი ხალხის აზრს და არჩევანს და არა ისე როგორც ქვეშებდობს, დაპყრობს და ასე შემდეგ. ანუ მარტივი მაგალითი, მხოლოდ 5 წელში 2014-დან 2019 წლამდე ერთ-ერთი ამერიკული ფონდის დაფინანსებით საქართველოში 91 მეტი საჯარო სკოლის რეაბილიტაცია მოხდა. როდესაც საუბრობენაც ქართულ იდენტობაზე და თითქოს ცალფეხზე დგომით ისინი არაპირებენ ევროკავშირში შესვლას და დასავლეთთან ეს თქვა ურთიერთობას, ევროინტეგრაციას, უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ მაგალითად ევროპის საბჭომ 2001 წელს ძველი თბილისის ისტორიული უბანი აღადგინა ამ დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ, რაც იყო. ანუ ქართული კულტურული მემკვიდრეობა, საჯარო სკოლები, ქართული სპორტი, რადგან სპორტულ რაღაცა იმ ეიფორიაში ვართ, ქართული სპორტი, ქართული თავდაცვა, უსაფრთხოება, შეზღუდული შესაძლებლობები პირებზე ზრუნვა, ეს ყველაფერი რეალურად ფინანსდება მოდის დასავლური დახმარების შედეგად. ანუ ჩვენი ყოველდღიურობა რეალურად უმჯობესდება ამით და ძალიან მოკლედ მინდა შევეხოთ თქვენ ვეთინგით მოსამართლე კეთილს ინიციირების შემოწევის მექანიზმიც ახსენეთ. როდესაც ხარ და თქვენზე ვსაუბრობ, დღეს კი უკვე ნათელია რომ ქართულმა უცხოებამ 7 სრულად არ შეასრულა და მათ შორის ერთ-ერთი იყო მოსამართლე კეთილს ინიციირების შემოწევა. როდესაც გამჭვირვალობაზე საუბრობს ხელისუფლება, რომელსაც გამჭვირვალობის საფარგოში რეალურად სურს რომ შეზღუდოს თავისუფალი აზრი და რეალურად დაგვაკარგინოს ევროკავშირი, ხო? მაშინ რა პრობლემაა იმაში, რომ მოსამართლეებს, რომლებსაც გადაწყვეტილება გამოაქვთ ქართველი ხალხის სახელით, გავიგოთ თუ საიდან აქვთ ის აურაცხელი შემოსავალი, რომელიც რეალურად ვერ ექნებოდათ მხოლოდ იმ ხელფასიდან, ანაზღაურებიდან, რომელიც აქვს მათ სასამართლო სისტემაში და მთავარი. ჩვენ ვიცით რა არის ევროკავშირი. ევროკავშირი არის თამაში საერთო შეთანხმებული წესები და დამსახურებებზე და ვალდებულებებზე დაფუძნებული ერთობა.
Eurocaușii mă sacutare, umaglesi, samartlebrii, standardi, da, stura ungretan, da, caușire, bitrudesat, Eurocaușii, umaglesi, samartlebrii, zuglebi, samartlebrii, moria, ta șvidmec, sungreci, mirebuli, amazem subuki, canoni, kauk, mebina, imitomom, isiho, antidemocratiuli, ta imitomom, isiho, uplebebi, șem zgudavi, da, arem sahurevu, da, gamciurul, vas, da, sorry, da, amazec, hleba, mačuri, apelire, ce mi-a dat, ce mi-a dat, ce mi-a dat, tu vin mesurs, Eurocaușii, zertoba, unda ga italisium, zi standardebi, romulisat, se civilizaciuri, cu ne biert mai sus. Și bătăni, Gheorghe, cu un dat venestru arc condat. Ძალიან მოკლედ რომ თქვათ, რა უნდა დაუპირისპიროს ამ გაერთიანებულმა საზოგადოებამ და ზოგადად პოლიტიკურმა სპექტრმაც იმ პროპაგანდას, რომელიც აქვს ხელისუფლებას ამ კანონთან დაკავშირებით, რა უნდა იყოს მთავარი გზავნილები და როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება, რომელიც აჭიანურებს ამ კანონპროექტზე, კანონზე კენჭისყრას, არის თუ არა ეს მიზანმიმართული ქმედება, რომ იქნებ ის საერთო სულის კვეთება, რომელიც არის ახლა საზოგადოებაში მოდუნდეს და შენელდეს, რომ პროტესტი არ იყოს ბოლო გადამწყვეტ დღეს ასეთი ხმაურიანი და ერთიანი. Ну, გულებრივია, ხა ამ პასუხისგებლობას ხელისუფლება ვერ გაექცევა. Როგორც არ უნდა დასრულდეს ეს პროცესი ნებისმიერ შემთხვევაში, ოცნება, რომელიც გაბედა, აი პირდაპირ ვთქვათ, გაბედა ის, პირდაპირ ვთქვათ, შეურაცხყოფა მეაყენა იმ ათასობით და ათიათასობით ახალგაზრდას და არა მხოლოდ ახალგაზრდას, რომელიც ერთი წლის წინ სწორედ ამ კანონს აპროტესტებდა უსთავლის გამზებზე და სწორედ ამ ახალგაზრდების და ჩვენი საზოგადოების დამსახურება დიწილად ის, რომ საქართველოს დღეს აქვს კანდიდატის სტატუსი, ხო? Და შესაბამისად, ბუნებრივია, ჩვენ არანაირად არ უნდა დაუშვათ საზოგადოებამ, პოლიტიკოსებმა ის, რომ ამ კანონის მიღების გამო, იმის გამო, რომ ოცნებას ეყოა ეს, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ყველაზე გაუმართლებელი განაბიჯი გადადგა და კიდევ შემოატრიალა ეს კანონი, ეს შერჩეთ პირდაპირ ვთქვათ მას, ეს არ უნდა დაუშვათ, რადგან ნებისმიერი რამ, რაც ეწინააღმდეგება ჩვენს ევროპულ პერსპექტივას, ბუნებრივი არის რუსული. Da, ისინი რომ გამოდიან და ხსნიან ასევე პროპაგანდისტულად ოცნებას გულისხმობ, რომ თითქოს ეს კანონი არ არის რუსული, იმიტომ და გარკვეული ჩამონათვალები, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ეს არის აბსურდი, რადგან ნებისმიერი რა კანონი იქნება თუ ნებისმიერი სხვა რა, რაც ეწინააღმდეგება საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და საფრთხეს და რისკებს შეიცავს, რა თქმა უნდა, იქნება რუსული. Da, am canos rusul. Sorit sa cartolos masahle obamda, ce nu mukava ke ba dar, cu stres, care gadun da esmanda, da, kide vrha u nașeva senat, ocine ba sama sta nakav širebit. Da, rad, kide vrha da ubrunde, am alternativa. Alternativa, zalian mok, nu, okupanti, kve kam zgaulen, izgam da su scanon za git harit magram. Mina ori sit kut git hat gam jura lobi šesah kanon za. Arsi mok zori kanon sa cartolos, ja, kolega sa ubrunde, ho. Es erti, ar is grant is šesah kanon, da mi ori zbuhal tu ruli, agrit skus angarish gemi se da audit is šesah kanon. Ce e inițiativa? Zalian marti uram situalist. Tu mai da mai zgâmțul alu bătut. Unde am canonșii? Și aici leba. Unde cine ne ulotul le bebi? Romelit. Are toate cele nebzare nai rest și registrația zda iar le tis mici pe bisasă cu gaduri skeps. Și aici des. Unde cine ne ulot? Jan să arit sulile bebi. Romelit. Ida met zgâmțul alu bătut. Să cu gaduri. Șezi zen sam proces. Tu martlat zvin vese zgâmțul alu bătut. Unde da bune brevie să cu gaduri bătut. Ida vertul agar gai chli ce bătut. Gresa amaze unde cu gata. Aud sulile bătut unde cu gata rom. Lasă te gresa cine bărge tips. Esaris პირდაპირ დარღვევა ახლა დღეს რაზეც უნდა მუშაობდეს ჩვენ ეს არის ევროკავშირის მიერ 9 პუნქტიანი გეგმის შესრულება ეს უნდა იყოს ჩვენი დღესასრიგი და ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ ამ დღესასრიგს ავწდეთ და ამ დღესასრიგში ამ 9 პუნქტში პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის პოლარიზაციის და რადიკალიზაციის დასრულება და პოლიტიკური კი არა აგერ სპორტული და რა თქმა უნდა რომელიც აღარ არის უკვე მხოლოდ სპორტული მაგრამ გამარჯვებით გაერთიანებული ხალხიც კი დაყო უკვე ოცნება ხო ახლა ნახეთ გუშინდელი ეს ამაზრზენი განცხადებები იგივე კალაძის და ასე შემდეგ ხო რომელიც რასაკეთებს რომ ეს ოცნება დღეს რა ძალაა, ძალაა, რომელიც უბრალოდ ვერიტანს ბუნებრივად არ არის მასთან თავსებადი გაერთიანებული საზოგადოება. თუნდაც ისეთი დიდი გამარჯვებით, როგორიც არის სპორტული გამარჯვება და აქაც კი ბედავენ იმას, რომ დაყონ ადამიანები ქოცებად, ნაცნობ თითქოს ამ ორი მხარის გარდა სხვა მხარეს საქართველოში არ არსებობს. აი ეს უნდა დავასრულოთ. რა თქმა უნდა, ჩვენი ალტერნატივების შესახებ კიდევ ერთხელ შევახსენებ საზოგადოებას, პოლიტიკოსებს და მოუწოდებთ ხარდაჭერის კალენდარს, რომ ეს კარგი გამოსავალია შექმნილი სიტუაციისგან და ოცნებას რაც შეეხება არჩევნები 7 თვეში არის არჩევნები და არასდროს ისე ახლოს არ ყოფილა ასე ვთქვათ ქართველი ხალხი არასდროს აი ესეთი როგორ გითხრათ განწყობილი რომ შვიდად წყნარად მიიღოს პრინციპული გადაწყვეტილება როგორც არის დღეს მაგრამ ოცნება ყველაფერს აკეთებს როგორც რადიკალური ხელისუფლება უნდა შევახსენოთ კიდევ ჩვენ საზოგადოების ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს ეძახის რადიკალურს მაგრამ თავად არის რადიკალური და ცდილობს აი ეს სიმშვიდე დაარღვიოს ასე ვთქვათ აი ესეთი ტიპის ხელოვნური დაპირისპირებები რაც მას აღარ გაუვალ ბატონო ლევან შევაჯამოთ რა უნდა დაუპირისპიროთ ამ ყველაფერს რა უნდა დაუპირისპიროს პოლიტიკურმა სპექტრმა საზოგადოებამ და დავასრულოთ ძალიან მოკლედ თუ შეიძლება არსებობს ორი თამაშის წესი
eu la paragoi, tamașe se zice, ha, esaris, europoli tamașe se sebi, europoli tamașe se siaris, samartlianuba, ketil greba, da, bednireba, eurocaușir, eurocaușir, care ne-mi se da, mokala kebis, da, sustat aia mazia, da, tavi supleba, șuidoba, aia esaris eurocaușir. Meure tamașe se si, rasat rusuli tamașe se si, kuida, rasat rusuli oceneva, da, rusuli heli supleba, tamașe se si, corupția, sadat zgoiub nebian, rom. Modgmit milion rebiarean turme, ai Garibashvili amas gveuneba ro saidani showa utsvat, ai khelisuplebashi ro movida manamde studenti ro iqo ro iqo da ro utsasulo, una tsasulo, ara badasoba. Ai korupcia es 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 qualapers, ama qualapers una da upirispirot. Simshvide, tkitse khasiati da archevnebze mobilizeba, khudze katsi archevnebze vinaidan. Ყველა საქართველოს მოქალაქე, აბსოლუტურად. Უნდა იყოს საკუთარ თავზე, საკუთარ ოჯახზე, საკუთარ შვილებზე, საკუთარ ქვეყანაზე პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობა არის არჩევნებზე მისვლა და არჩევანის გაკეთება საქართველოსა და რუსეთს შორის. Მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ უპრეცედენტო რაოდენობა იქნება ხალხის არჩევნებზე და იმით ეს აღიზიანებს ამათ. Ახალ ადამიანებს აი ეს აღიზიანებს და გინა ხალხ და დავასრულოთ. Cine a avut sate, mai rami problema ze sate, mai nebis sau probte. Ale problemei sunt măguare baze. Sudapi mi spire, badapi mi spire, badapi mi spire, badapi mi spire, badapi mi spire, Romelic da uibron tertic listin, dar eti tuic momentis rom, bizinei manișului arăs uzleveli, da este cei mai vache hit mașin, ordrena heuriani, u compromis obzolit rusta oze. Este un agada utarbunuti mașirom, arab sunt și loba sada rogoric neva, ce n-am istin sarmet o loba șahla verșevot, rad rus rana bigis gada dragma moguice osmagram. Hvela constituțiuri metodit, hvela imu plebit romosac, ce n-am sakartolus umaglesic anonim, tau azob sta guani ceps, ce o atvalde bulirom, uitam tam ca naši pozitivuri, sulebebi, realuri, sulebebi, imistuis rom, este sulele. Შემდგომში შეეხოს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს და მართლა ერთხელ ამუდაოდ მომავალი საქართველო გახდეს სიახლეების ქვეყანა და არა ისევ იმ წარსულში დაბრუნების სადღაც რაღაც ერთ მოჯადოებულ წრეზე ადამიანი ერთმანეთს რაღაც ეპითეტებს ესრიან რომელიც ჩემთვის რაღაც მართლა უცნობია ყოველფრიდან გამომდინარე ამიტომ ხო მნიშვნელოვანია ძალიან დიდი კონსოლიდაცია საზოგადოების წევრების და ვირწმუნოთ იმას რომ არჩევნებს აქვს რეალური შედეგი თითოეულ ხმას აქვს ძალა იმისა რომ მოიტანს ცვლილებებს ამ ქვეყანაში და ეს ცვლილებები აი ისახება ამ ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს. Მადლობა ნიკა ფარულავა ახალი ლელო საქართველოსთვის ლევან სამუშია გიორგი შარაშიძე პარტია საქართველოსთვის თბილისის საკრებულოს წევრი იყვნენ ჩვენი სტუმრები მადლობა რომ გამონახეთ რო და მოხვედით ჩვენ კი ახლა უნდა გადავინაცვლოთ პირდაპირ ჩართვის რეჟიმში ლიტერატურათ მცოდნე ზაალ ანდრონიკაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ბატონო ზაალ და ვიდრე დავიწყებ თქვენთან საუბარს მანამდე მინდა მაყურებელს ვუთხრა რომ პენ ცენტრმა რომ გავრცელა გუშინ ერთობლივი განცხადება ხელმომწერებს შორის თქვენ ხართ 50-ზე მეტი თარგმნელი გამომცემელი და ასევე ლიტერატურათ მცოდნე აწერს ხელს რუსული კანონის წინააღმდეგ ერთობას და მოუწოდებენ საზოგადოებას რომ არ დაუშვან ამ კანონის მიღებამ. მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი, თუ შეგიძლიათ გვითხრათ რა არის თქვენი გზავნილი, რატომ არა რუსულ კანონს. დიდი მადლობა პირველში გადაცემაში მოწვევისთვის და მე არ მეგულება ესეთი ადამიანი, ვინც ამ კანონს რამენერად ხარს დაუჭერდა. მოდით პირველ რიგში ჯერ დავიწყოთ იქიდან და ვთქვათ, დაუპირისპირდეთ პროპაგანდას და ვთქვათ, რატო არის ეს კანონი რუსული. ხო, რომ შევხედოთ ამას ცოტა ფართო კონტექსტში, რუსეთი ცდილობს, რომ არა მარტო საქართველოს, არამედ ყოფილ საბჭოთა სხვა რესპუბლიკებს მიაღებინოს მსგავსი კანონები. 2 აპრილს სულ რაღაც ცოტა ხნის წინ ესეთი კანონი მიიღო ყირგიზეთმა, ესეთი კანონი მიღებული აქვს ყაზახეთს და ამითი რუსეთი ცდილობს, ასე ვთქვათ, ამ თავისი რუსული სამყაროს, რუსკი მირის კონსოლიდაციას. ის, რასაც ქართული ოცნება აკეთებს, ეს არის პირდაპირ გზავნილი რუსეთის მიმართ, რომ ჩვენ გევართ თქვენს გვერდზე, ჩვენ ვართ ფასეულობით თქვენს მხარეს, ვიზიარებთ თქვენს პოზიციას და თქვენიანები ვართ. ეს არის პირდაპირი, როგორ გითხრათ, ღალატი საქართველოსი, რომელსაც ჩადის დღეს რუსი ოლიგარქი ივანიშვილის მთავრობა. ამიტომაც მე მგონი სრულიად
Atetikis garașet, mi-o credeva de misar, atetikul a ceilalți este șerdes, oela cartueli adamianis, uvaliuba, visat escuhana, odna mainz uvars, visat mainz adardeps, visi damugi de vloba, damugi de vede, sakartuelo sarseboba, taupiri spirdes, ambrusul canon, simitor esari, tasat spisi sakartuelo, se tot ruse cișe, oanis, kidevert hel. Mesamet. Da, es tamu ukidebloba, romelic didi sisxlis pasat dauchda sakartvelos. Chven shegvilia dges shevinarchunot da es arunda araprins didebit arunda davtmet, itoro es to davtmet. Principshi meti dasatmobis khvats agaraperi agar gvekneba, kho amit damtavrdeba sakartvelos. Ki batono da tan gvaqs magaliti gasul tsels rotsa am kanonis tsinaqde gaertianda mteli sazogadoeba qvela absoluturat qvela. Ჩვენ ამ ერთობამ მოგვიტანა რეალურად კანდიდატის სტატუსი, რა მნიშვნელობის იქნება ახლაც ერთობა და თუ დავუშვებთ რუსული კანონის მიღებას, მაშინ თქვენი აზრით, როგორ შეიძლება განვითარდეს ამ ქვეყანაში მოვლენები, თუნდაც მაგალითად რუსეთის გამოცდილებით რა შეგვიძლია თქვა, სადაც ზუსტად იგივე კანონი მოქმედებს? Ita arunda daușat, arcet, șentrova și dan, rogor charșan, niseve, celsat, davai zugut, tauroba, rom, ugan, caigos, escanonic, ait, anostat, dar ca vedus, mi se șemot, anaverestros, zalian, nișnagovani, ko, charșan, aramarto, rachmon, da, gata, mzueti, ko. Is gamosvlebi, pasobrivi gamosvlebi, Tbilisi da sva khalakebshi, magram aseve zalian mishnelovani iqo chveni evropeli megobrebis da partnerebis khardachera, zalian didi khardachera da zalian kapio pozitsia da ekhlat zalian mishnelovania rom mati ai eseti kapio khardachera iqos. Kho martel tsandebi tkon imashi rom sakartvelom kandidati statusi miigo ase tkvat ara kartuli sakartvelos tavrobis damsakhurebit, aramet kartveli khalkhis damsakhurebit es pirdapir itkva mashin სამჯერ მეხაზიკა უსვეს ამას და დღესაც ჩვენი გასაკეთებელია ეს, იმიტომ რომ ჩვენი მთავრობა, საქართველოს მთავრობა დღეს მუშაობს საქართველოს წინააღმდეგ. Ხო, ახლა რაც შეეხება მეორე მხარეს, ხო, ნუ არც კი მინდა ვიფიქრო ამ სცენარზე, მაგრამ ნუ ახლა შეგიძლია წარმოიდგინოთ ძალიან ნათლად რა ხდება რუსეთის პირ პირდაპირ ან არაპირდაპირ დაპყრობილ ქვეყნებში, ხო? Ეს არის ნუ ara marto espe beurat uaresia ukve dges vidre es iqo vtkva sabchota periodchi kho es ari masoprivi terori qleloba damtsireba და ყველა ის საშინელება, რაც ხდება დღეს რუსეთში და რუსეთის მიერ ოკუპირებულ უკრაინის ნაწილებში, რა. თუ ვინმე უნდა რომ საქართველოს ეს სცენარი დაინახოს, მაშინ უნდა დაუჭიროს ამ კანონს ხარი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ უბრალოდ ქართული ოცნების მხარდამჭერთა შორისაც, ან იმ ადამიანთა შორისაც, რომელიც იძულებულია დღეს ხარი დაუჭიროს ქართულ ოცნებას, შანტაჟით იქნება ეს, თუ სამსახურზე დამოკიდებულებით, თუ სხვა რაღაცის გამო, რეალურად პაკული შესტივა ქვეყნის გამო და რეალურად და ძალიან გადამწყვეტ დროს მარტში ჩვენ ნახეთ სწორედ ქართული ოცნება როგორ აკეთებდა განცხადებებს, რომ მათი მხარდამჭერებიც იდგნენ იმ აქციაზე და როგორ ამართლებდა მერე მათ საქციელს, რომ თითქოს უბოდიშებდნენ პირად საუბრებში ქართული ოცნების წევრებს. ესეც არის ერთგვარად ჩემი აზრით საბჭოთა მეთოდი, შენს წინააღმდეგ წასული პარტაქტივის ქმედება, როგორ გაამართლო შემდეგ უკვე. Მაგრამ თავი მაშინ იყო შედეგი. თქვენ ფიქრობთ, რომ ახლაც განსაკუთრებით როცა წინა საარჩევნო წელია და ეს ზეწოლა კიდევ უფრო მეტია ქართული ოცნების მხარდამჭერებზე, საჯარო მოხელეებზე მოახერხებენ ადამიანები, რომ ეს შიში დაძლიონ და დადგნენ ისევ ქუჩაში ამ კანონის წინააღმდეგ? Იცით რა, მე მაქვს ამის იმედი ყოველ შემთხვევაში და არ მინდა რომ ეს იმედი დავკარგო არც მე და არც თქვენ არ მინდა რომ ეს იმედი დაგაკარგინოთ, იმიტომ რომ ნუ მაინც რაღაცა მომენტში ადამიანი პრინციპში წვეთს ალბათ რა არის მისთვის ყველაზე უფრო ფასეული, ხო? და ნუ მე არ მგონია რომ რაღაცა იყოს ეხა იმაზე უფრო ფასეული, რასაც ჩვენ დღეს ვაპარაკოთ, რა. შემდეგ გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ხალხმაც გაიგოს, რომ რეალურად აი იმ პოლარიზაციის მიუხედავად, იმ დაპირისპირების მიუხედავად და სიძულვილის მიუხედავად, რომელსაც აღვივებს და აჩარებს ყოველდღიურად ქართული ოცნება, ჩვენ
Zatvart, Heli Gauzodot, Imhals, Winfest Gas, Cartoliot, Haresta, Marta Nertat, Daudgit, Ayam, Rusuli, Gegnist, Nahamdek, Daudzot, Trenic, Vermis, Damogit. Esari, Zalian, Nishnovo, Niravaca, Rats, Imata, Sunda, Isodnen, Rom, Act, Mosa, Sueli, Trentan, Imatka. Am es iseti ragaza are, romansat cirete bazali antidi ertiano ba es arar partii uli sakit khie, arar romeli me politicuri partii sakit khie, arar NGO epi sakit khie, arar lauit skinda dar cu thamas nidgori skinda dar cu thamas. Anisi arar zali an nishnolovani kadam scoeti zola sa cartuelostis. Oda trend paila munda gava ketot ise. Rom sa cartuelo gahtes eurocaușidis da natos evri da tavi arido sertchel da samudamot ayam chaups romolshit miatreus cartuliot sneba eha sa cartuelos. Ibatonio didi madloba madloba batonio zal rom gwertvebodit pirdapir etershi da iqavit chvenis tomari zal Andronikashvili literaturat mtsotnem khelmomtseri pensentris mier gamokveqnebul ganzkhadebaze ert-erti im literaturat mtsotnebsa da mtargnelebs shoris vints sazogadoebas ertianobisken moutsodebs rusuli kanonis tsinaaqdeg are rusul kanos amas am es fraza aertianebs akhla mtel sazogadoebas mzadarian mokholokhebi protestis Orșapat s-a canonat blu a organizat parlamentan de anunțe bulia acțiune, mașilor s-a comitat amosmene bidaiz rebau cu parlamenti și gnit măcar că bine am bobenit om și clipa bine tildând că ide vertical chiar și suplebaz găgone ben protest ischmaz. Mădlu barom cu urat am droistuiz trist umariu că dastrul bulia cu un ertmane ce obțabit cu șapat.